გამარჯობას გილოცა, გამარჯობას. მრავალ გამარჯობას დასწრებოდი თვითონაც. უნდა გემარჯვე. რობერტი. ბატონო რობერტი, ცნობისათვის ბატონი ზაური მერებაშვილი. ბატონი რობერტი ფოდი. ოჯახის კრემანდელ პროსი დაკავშირდება. ეკლესია შეიძლება ვიტრო აიეს. ცოტა ბატონ რობერტი ამინის ნისლიანია. ბახე ბიჭო, მისა ნახეთ რა დაუღეჭარი. აგე ნუგზარი მოდის, ნუგზარი ფა. ნახეთ. ნუგზარი გასულში. ვერა. ჩვენი თანასოფელი ნამგზავრია ძალიან. გამოიყვანს ენათქვილი მეუბარი ენას უკვე ვერ. თუ გადაიტანთ. როგორც უნდა.
ბატონ მიშელი გაგიმარჯოთ. მიშას ხლეკობა. გამარჯოს მიშას. გამარჯოს მიშას. აა, აბა მიშა გაგიმარ გაგიმარ. რამდენიხანია დამადა დაგაგიმარ. აბა მიშა, რამდენიხანი არ დაგიმარ. თან უთხარი რომელი ვინო? მიშა გიჭოქია, რა ბანაურიც ხო მარზანაშვილი. ზავალბურთაცა. აი ეგ არის. აბა ფოქსა დერენება. უზარმაზარი არ ნახული ორმოცდათ 1494 გამოკვლევაში მიდიოდა არ ნახული სისტემის ყოველი ყველა ამომვა რა შედეგები მოუტანა სახელმწიფოს და სოფლიოს თავდაპირობას იცით და რას მოუტანდა ეს ორი ინფექციაში თუ გამოიმარჯვა დედაძე ფაშისტების ისიც ორიდა დევანდელი დღის საბრძოლო გამარჯვების დღის საბრძოლო შეხვედრა. გამარჯვების დღე მაშინ არის დღე, როცა ის სიმბოლოდ იქცევა ადამიანებს. 9 მაისი სიმბოლო. ახლა ბევრი რომში და 122 აღარ დაბრუნებულა. დღეს დიდი მემორიალი ამკობს იმ სოფლის ცენტრში, რომელმა სოფლის ცენტრმას მომავალ თაობას უნდა უკარნახოს, რომ იყო ადამიანთა ერთი ნაწილი, რომელმა ნაწილმაც საკუთარი მკერდით, საკუთარი სინდისით პატიოსნური მოვალეობა მოიხადა სამშობლოს წინაშე, თვითონ ვერ დაბრუნდნენ, მაგრამ თავარი და მთავარი ის იყო, რომ იქ საგმირო საქმეები ჩაიბინეს. თუნდაც მე იმას გავიმეორებ იმ დიდი ცხონებული კაცსა, რომლებიც დაეცნენ ერთთან ორთა ბრძოლაში, შესწირეს თავიანთი სიცოცხლე ჩვენი ქვეყნის თავისუფლების